საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს გამჭვირვალე პოლიტიკა. რადიო ძველი ქალაქის ეთერში უსმინეთ გამჭვირვალე პოლიტიკას. ინფორმირებული მოქალაქეები აკონტროლებენ თავრობას. მოგესალმებით. თქვენ უსმენთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რადიო გადაცემას ძველი ქალაქის ეთერში გამჭვირვალე პოლიტიკას. მე გადაცემის წამყვანი ლელა მოწონელიძე კახლა ვართ. მოგეხსენებათ, 2021 წლის 2 ოქტომბერს გაიმართება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და ჩვენი გადაცემის ეთერებს არჩევნებამდე დავუთმობთ ქუთაისის მერობის კანდიდატებს და ასევე საკრებულოს წევრობის კანდიდატებს. ქუთაისში კანდიდატად, მერობის კანდიდატად დარეგისტრირებული არის 5 მერობის მსურველი. შესაძლოა მისად თითოეულ კანს დაეთმობა ეთერი, ასევე მათთან ერთად გადაცემის სტუმრები იქნებიან მათი პარტიის საკრებულოს წევრობის კანდიდატებიც. მოვისმენთ მერობის კანდიდატების ხედვებს, მოსაზრებებს და გაგვაცნობენ იმ პროგრამას, რითაც ისინი წარდგებიან არჩევნებამდე მოქალაქეების წინაშე და უკვე მერობის შემთხვევაში დაიწყებენ ამ პროგრამების განხორციელებას. პირველ გადაცემას დავუთმობთ სტრატეგია აღმაშენებლის, მესამე ზალა სტრატეგია აღმაშენებლის მერობის კანდიდატს ბატონ ანდროლოსაბერიძეს და ასევე მესამე ზალა სტრატეგია აღმაშენებლის ნიკია ძელქვიანის მაჟორიტარობის კანდიდატს ბატონ გიორგი ქათამაძეს. ძალიან დიდი მადლობა ბატონებო, რომ გამონახეთ დრო ესეთ დაძაბულ რეჟიმში და ხართ დღევანდელი გადაცემის სტუმრები და კიდევ ერთხელ გამოვიყენებთ ამ ეთერს, რომ მე ჩემი კითხვებით მაქსიმალურად შევეცდები, რომ მსმენელმა მიიღოს ის ამომწურავი ინფორმაცია, რაც მათ დაეხმარებათ, რომ უკვე გააკეთონ შესაბამისი არჩევანი. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისათვის. დიდი მადლობა. ასევე პირველი თითო კითხვას ორივეს დავუსვავ და ამის შემდგომ ჩვენ ასევე მსმენელს რა თქმა უნდა კანდიდატებსაც გავაცნობთ გამოკითხვას, რომელიც მოგვიმზადა რადიო ძველმა ქალაქმა და საინტერესოა მოვისმინოთ მათი მოსაზრებები, როგორც ბატონი ამ შემთხვევაში მერობის კანდიდატის შესახებ, ასევე მოვისმინოთ მათი კითხვები და მაქსიმალურად შევეცადოთ უპასუხოთ. თქვენის ნებართვით ბატონ გიორგი, ბატონ ანდროთ დავით და შემდგომი კითხვა იქნება თქვენთან. დიდი მადლობა, რომ ამდენ პატრონის გადაწყვეტის მიღების შეგიძლიათ ბატონი ანდროთ დაიწყოთ. მადლობა. ბატონო ანდრო, თქვენ ჩემ გადაცემაში მეორეთ ხართ, მაშინაც წინა წელსაც თქვენ იყავით მერობის კანდიდატი და მაშინაც და ახლაც შემიძლია ვთქვა და თქვენი გამოცდილებას და თუ გადავხედავ თქვენს გამოცდილებას, საკმაოდ კარგად იცნობთ ზოგადად თვითმმართველობის მუშაობის სტილს და შემდეგ. რატომ გადაწყვიტეთ კვლავ რომ იყაროთ კენჭი და რა არის ის ძირითადი საკითხები, რის გამოც თქვენ უნდა დაგიჭიროთ მოსახლეობა მხარი და გახდეთ ქუთაისის მერი? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. თქვენ სწორად აღნიშნეთ, მე შარშანაც გახდით ქუთაისის მერობის კანდიდატის სტრატეგია აღმოჩენებლის მხრიდან და ჩვენ არ ქონია ასე ვთქვათ ცუდი შედეგი იქიდან გამომდინარე, თუ გავითვალისწინებთ იმ ორპოლუსიანობას, რომელიც ახლა ქვეყანაში გვაქვს შექმნილი, ხო? ერთი ძალა ქართული ოცნება, რომელიც არის სახელისუფლებო ძალა დღესდღეობით და მეორე ძალა პირველი ოპოზიციური, ანუ სიდიდით და მხარდამჭერთა რაოდენობით ოპოზიციური პარტია ნაციონალური მოძრაობის სახით და ამათ შემდეგ იყო ჩვენი რეიტინგი, ანუ ჩემი ადგილი ასე ვთქვათ მესამე პოზიციაზე, თუმცა რომ ყოფილიყო ოლიმპიური ჩემპიონატი, მესამე ადგილიც ბრინჯაოს მედალი არ არისოდი, მაგრამ მე ვთქვი რომ ჩვენ შეგვიძლია მეტი იმისათვის, რომ ქუთაისელებს შევთავაზოთ ჩვენი თავი, ანუ ძალა, რომელიც არის ორიენტირებული საქმის კეთებაზე, დაკომპლექტებულია ისეთი ადამიანებით, რომელთაც თავიანთი გამოცდილებით ბევრი სასიკეთო საქმე გაუკეთებია ქალაქისთვის, ქვეყნის მასშტაბით, დაწყებული ჩვენი ლიდერით გიორგი ვაშაძით, დამთავრებული რეგიონალური ლიდერებით და ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ ჩავებათ კიდევ ერთხელ ამ ბრძოლაში იმისათვის, რომ შევცვალოთ ქვეყანაში გაბატონებული კლასი. ჩვენ ხედავ დღეს ჩემი ბოლო 5 თვე მე არ გახდით ქალაქში, ვიყავი პოლონეთში და ჩემი უკან დაბრუნების დროს უფრო ცუდი გამხდა მდგომარეობა, ვიდრე წასვლისას დავტოვე. იგივე პრობლემები, იგივე გადათხილი გზები, იგივე უმუშევრობა, რა თქმა უნდა, იგივე სოციალური პრობლემები და უფრო და უფრო მეტად გაზრდილი რიგები ავიასალაროების წინ. იმის მოლოდინში, რომ ადამიანებმა იპოვონ თავიანთი რეალიზების შესაძლებლობა და ანაზღაურების შესაძლებლობა საზღვარგარეთ და ამ ქვეყანას ტოვებს უფრო და უფრო მეტი შრომისუნარიანი ადამიანი.
განსაკუთრებით ეტყობა ეს ქუთაის. ჯერ ერთი დავიწყოთ იქით, რომ კომუნისტური პერიოდიდან დაწყებული ქუთაისმა ძალიან დიდი გადინება განიცადა. და ეხლა 2012 წლის შემდეგ დაახლოებით 15,000 შრომის უნარიანი ქუთაისელი არის საზღვარგარეთ მუდმივად საცხოვრებლად გადასული. რაც კატასტროფაა ჩვენი ქალაქისათვის და მეთანხმებით და თუ ადამიანები არ ქნიან დოვლაც აქ და ეკონომიკაში არ შეაქვთ თავიანთი წვლილი, ეკონომიკა მთლიანად ზოგადად უკან მიდის და ეს ეტყობა ყველაფერს დღეს ჩვენ ქალაქში რასაც შევხედავთ. ამიტომ ჩვენ იმ პროექტებზე დაყრდნობით, რაც გაგვაჩნია ქუთაისთან დაკავშირებით, რომელსაც შემდეგ მოგახსენებთ, გადავწყვეტეთ, რომ კიდევ ერთხელ შევეჭიდოთ ამ ბრძოლას, შევეჭიდოთ ბრძოლას იმისათვის, რომ მოვიპოვოთ ადამიანების კეთილგანწყობა და მოვიპოვოთ უფრო მეტი ხმა იმისათვის, რომ შევცვალოთ ქვეყანაში მდგომარეობა. დღეს ბრძოლის ხაზი გადის აი ჩვენს თაობაზე. ჩვენს თაობაზე იმისათვის, რომ ჩვენი მომავალი, ჩვენი შვილების უკეთესი მომავალი უზრუნველყოთ აქ, სწორედ ამ ქალაქში და ჩვენი მისიაა, რომ შევთავაზოთ თითოეულ ქუთაისელს ღირსეული სამუშაო და საცხოვრებელი პირობები, კომუნალური და საგზაო ინფრასტრუქტურა თუ სხვა პროექტების სახით და განვითარებაზე ორიენტირებული ხელისუფლება ქალაქის სათავეში, როგორც მერიაში, ასევე საკრებულოში, იმისათვის, რომ სწორედ ქუთაისში მოხდეს მათი პრობლემები და ღირსეული ცხოვრების უზრუნველყოფა. ასევე შეთავაზებული იქნას სპეციალური საჭიროების მქონე ადამიანებისათვის ის საჭირო ღონისძიებები და გარემო, რომელიც ასე აუცილებელია მათი სოციალიზაციისათვის. აი სწორედ ამ ძირითადი იდეით, რომ უკეთესე გავხადოთ ქუთაისის ხვალინდელი დღე, შევიკრიბეთ ჩვენ ერთად, ერთგუნდად მესამე ძალა, სტრატეგია აღმაშენებელი და ვცდილობთ, რომ უფრო მეტ ადამიანს გავაცნოთ ჩვენი გეგმების შესახებ, რათა მოვიპოვოთ მათი მხარდაჭერა ამ გეგმების რეალიზაციაში მოყვანის მიზნით. დიდი მადლობა. უფრო კონკრეტულად ამ თქვენს საარჩევნო დაპირობებთან დაკავშირებით კვლავ დაგიგონდებით. ახლა მინდა მსმენელს ბატონი გიორგი წარმოდგინო, გიორგი ქათამაძე, რომელიც გახლავთ მაჟორიტარობის კანდიდატი ნიკია ზელქვიანის ადმინისტრაციულ ერთეულში. ბატონ გიორგი, თქვენ რადომ გადაწყვიტეთ ღიყარათ კენჭი და უშუალოდ ამ ადმინისტრაციულ ერთეულთან უერთებაში მაინტერესებს, რას შეცვლით თქვენ მათთვის თუ კი იქნებით საკრებულოს წევრი და მათი მაჟორიტარი? მოგესალმებით, მადლობას მოგიხდით კიდევ ერთხელ მოწვევისათვის და რატომ მაინც და მაინც ნიკია ძელქვიანის უბანში გადავწყვიტე ამასთან დაკავშირებით, ხოლოს იმას გეტყვით, რომ სულ ერთი იყო ჩემთვის ქუთაისის რომელ უბანში მომიწევდა. თუმცა ხო მაჟორიტარობა ნიშნავს, რა, იმათ საჭიროებს შეისწავლით, ალბათ მომავალში თუ იქნებით მათი. რო გითხრათ სიმართლე, არც მიფიქრია მაგაზე და არ მიფიქრია გუნდში ამასთან დაკავშირებით, ხოლმე აღმოჩნდა შემთხვევით, მაგრამ ფაქტი რეალობასთან ძალიან ახლოსა. რამოდენიმე წელი ცხოვრობდი ნიკიას ქუჩაზე საკუთარი ოჯახთან ერთად და ეხლა ცხოვრობ ზელქვიანის ტერიტორიაზე. ავტომატურად აღმოჩნდა ეს რატომღაც. თუმცა ცელევანდელ წლამდე ზელქვიან და ნიკია ერთად არ იყო სამაჟორიტარო უბნად. გასაგებია. თუმცა ერთ რემარკას გავაკეთებ, რომ ქუთაისელისთვის, ამ ქალაქზე მზრუნველი ადამიანისთვის ანუ ჩაწერის ადგილს დიდი მნიშვნელობა არ უნდა ჰქონდეს. ჩვენ ეხლა ხო ჩვენი ტექნიკური დახმარების ჯგუფს რომ მოვისმინოთ მოსახლეობის მოსაზრებები და კითხვები მათგან, თუ რა აინტერესებთ კონკრეტულად თქვენ როგორ მერობის კანდიდატს. ვიცით თუ არა, რომ სტრატეგია აღმაშენებელი და ქუთაისის მერობის კანდიდატად კენჩიყრის ანდროლოსა ბერიძე. კი ბატონო, ვიცით. თუ ვიცით, რა სპირდება ეს ამორჩევნის მის საარჩევნო პროგრამა? რა ვიცი, ყველა-ყველაფერს სპირდება, მაგრამ მერე ბოლოს არცეთი არასრულებს არაფერს. კი, როგორ არა, ნუ ანდროსაც ვიცნობ შორიდან და ნუ ბანერიც ვნახე. არანაირი პროგრამა არ ვიცი არცეთი კანდიდატის. დიახ, ჩემს ცნობილია, ზოგადი ინფორმაცია მაქვს მაგ ადამიანთან დაკავშირებით. ასე თუ ისე, ნაცნობი არს. უფრო გაზუსტებით არა, მაგრამ მაინც ასე თუ ისე გაჟღარებული ინფორმაცია ვიცი. კი, რეკლამები ჯარეს და ის რეკლამებიდან გავიგე, ესე არ ვიცი. რა კითხვას დაუცხრომდით ანდროლო საბერიძეს, როგორც მერობის კანდიდატს? რა დასახული თქვათ? თავარ სამ პრობლემად ქუთაისისთვის. ვიზუნებს თუ არა პირველ რიგში ნამდვილად მოქალაქეებისთვის?
და რა გეგმა აქვს მას ამასთან დაკავშირებით, ამდენად რეალურია მისი გეგმები? რამდენად მზადახარ ქალაქის მეროვისთვის? რა კითხვას დაუსვამდი და მიხედავს ინფრასტრუქტურას კი? არ იქნება დათხრილი ქუჩები? როგორ და რა ფორმით წარმოუდგენია, რომ ქალაქის ბიუჯეტი გაზარდოს? რამდენად შეცვლის ქუთაისის მომავალს და რამდენად ნათელი იქნება ვიდრე დღეს არის? რა პრობლემების მოგვარებას ხოვდით? არა მაქ იმედი, მაგრამ ყველა პრობლემა მოსაგვარებელია ქუთაისი სოფელზე და ბალდონეზია ყველაფრით. უპირველესად ეს თხრილები უნდა მოავსოს და მერე დასუფთავება და ქალაქის ეკოლოგიაზე უნდა იზრუნოს. ყველაზე დიდი პრობლემა ამ ეტაპზე, ერთ-ერთი პრობლემა, ზოგადად პრობლემები ბევრია, მაგრამ ერთ-ერთი პრობლემა გზების პრობლემა არის, თქვენ გამომდინარე, რომ ტრანსპორტის და ზოგადად ადამიანების ძავერ დავიერეთ და საკმაოდ დიდი დრო გვეხარჯება გზების შესაძლებელ გაკვალვაში. ძალიან ბევრი ადამიანის ფუნქციას იგებენ. ინფრასტრუქტურული პროექტები ბევრი განხორციელდა, ბევრი გაკეთდა, მაგრამ კიდევ არის ბევრი საკითხები მოსაგვარებელი ამ მიმართულებით, უნდა იზრუნო. აი თუნდაც აგი რამდენი ხანია გერაქტები, ეს ყველაზე კაი ადგილი თეთრი სვეტები და 10 წელიწადია უყურებ იმ კიბეებს. ის არის ისე ჩამონგრეული და ერთი ხუთი კაცი მარტო მე ვიცი, მე რო შევხედე როცა იქცა. გადარჩა არაფერი არ მოუტეხიათ, მაგრამ იმის გარდა ყოველ დღე იქ ვიღაცა იქცევა. აი ამას ხო უნდა მიხედა? პრობლემა ძალიან ბევრია, ალბათ რო დავიწყო ჩამოთვლა შორს წაგვიყვანს. პირველ რიგში ალბათ სამშაო ადგილები მოსახლეობისთვის, ან ისევ და ისევ ყველა პრობლემა, რომელიც უკავშირდება ჩვეულებრივ უბრალო ადამიანებს, რომ იყოს მოგვარებული, ეს არის სამსახურები, ეს არის განათლების პრობლემა, დასაქმების პრობლემა, ინფრასტრუქტურის პრობლემა, რა ვიცი, ძალიან ბევრი პრობლემა არის ქუთაისში. თავარი პრობლემა ალბათ ქალაქის იერსახე, მოწესრიგება, გარეუბნებში ძირითადად სტადიონების მოწყობა ალბათ ერთ-ერთი მთავარი. ზევთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარება ყველაზე მნიშვნელოვანი იქნებოდა. რა ვითარებაც არის შექმნილი, აქედან გამომდინარე აუცილებელია განტვირთვასთან დაკავშირებით უნდა იყოს რო საშუალება და არ იყოს გადატვირთული ეს საგზაო მაგისტრალები იმ თვალსაზრისით, რომ გაუვალია ერთი ეს, მეორე კიდე გადატვირთვა იმასთან არის დაკავშირებული, რომ საგზაო სავალიც ნაწილიც არის მოუწესრიგებელი და ამ თვალსაზრისით ალბათ ეს იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ პირველ რიგში ამას მიეხედოს. აი ეს იყო მოქალაქეების კითხვები. ფიქრობ ძალიან საინტერესო რესპონდენტები ყავდა ჟურნალისტს, ბევრი მიმართულებით დაისვა პრობლემატური საკითხები. ბატონო ანდრო, თქვენ რამდენად იზიარებთ პირიქში ამ პრობლემებს და რა არის თქვითეულ, ანუ ამ ჩამოთვლილ საკითხთან მიმართებაში თქვენი გეგმა? მე ვიცნობ თქვენს წინა საარჩევნო პროგრამას შეძლების დაგვარად და მათ შორის უკვე გაჟღერებული საკითხები, რაც ჩვენ მოვისმინეთ, შედის თქვენს პროგრამაში. ბატონო, გისმენთ რა, როგორ, ანუ უპასუხოთ ამ კითხვებს? კი ბატონო. მოდი დავიწყებ იმით, ანუ ერთმა ქალბატონმა გამოხატა ასეთი რაღაცა, რომ დაპირებით ყველა გვპირდება, მაგრამ მე შესრულება უჭირთო. მოდი მე ვიტყვი მაგალითად რა შემისრულებია ამ ქალაქში, რა გამიკეთებია და რატო ფიქრობ, რომ შემიძლია კიდე უფრო მეტი გავაკეთო ამ ქალაქისათვის. სხვადასხვა თანამდებობებზე მუშაობდი 1997 წლიდან, დაწყებული პედაგოგად, რავის დამთავრებული ბოლოს, ანუ რომ გავყვეთას ქრონომეტრაჟით, ვიყავი ქალაქ ქუთაისის საკრებულოს წევრი 2006-2010 წლებში, ვიყავი ისტორიული ნაწილის რეაბილიტაციის ფონდის თავმჯდომარე და მოგიხსენებათ ისტორიული ნაწილის ცენტრი, რაც გვაქვს ახლა რეაბილიტირებული, ნამდვილად ერთ-ერთი ადგილია, სადაც არამარტო ქუთაისელებისათვის, არამედ ტურისტებისთვისაც ერთ-ერთი საყვარელი ადგილია. ვიყავი ქალაქ ქუთაისის ანუ და რეგიონალური წყალმომარაგების კომპანიის დირექტორი და ჩვენს დროს, მაგალითად ჩემი იქ მოღვაწეობის დროს, მოახერხეთ ის, რომ ქუთაისში, როდესაც წყალი მოდიოდა ყოველ მესამე დღეს, ჩვენს დროს უკვე შესაძლებელი იქნა, რომ ყოველ დღიური გრაფიკი ყოფილიყო, ასევე შესაძლებელი გახდა, რომ ავტოქარხნის დასახლების 20,000 აბონენტისთვის მიგვეცდა 24-საათიანი წყალმომარაგება, გამოიცვალა მთლიანად, გადაიარაღდა სათავანაღებლობები, წყლის მოპოვების სისტემა, რასაც ქვია, და ის პროექტი, რომელიც შარშან დაამთავრა ქართული
გადასულიოცნების ხელისუფლებამ ჩვენ დროს უკვე დაკონტრაქტებული იყო და ეს თანხაც გამოყოფილი იყო და სამუშაოები მაქსიმუმ და დასრულებული იყო სამ წელიწადში, თუმცა შევხედეთ, რომ შარშან დასრულდა ეს პროექტი და წინაწელს დასრულდა და გარკვეული უბნები კიდევ არაა ბოლომდე ათვისებული. მათ შორის ამას უნდა მოყოლოდა წყალარინების, ანუ კანალიზაციის ქსელის მოწესრიგებას თავისი გამწმენდი ნაგებობებით, რაც ასევე არ არის მოგვარებული და ანუ ეს პროექტები იყო ჩვენ დროს ყველა დაწყებული და ამაში მაქვს გამოცდილება, როგორც გითხარით, როგორც კომუნალურ სფეროში მუშაობის და ინფრასტრუქტურის სფეროში, ასევე ადგილობრივ თვითმმართველობაში და ზუსტად ვიცი, რა შეიძლება გაკეთდეს ქალაქის ბიუჯეტის გაუმჯობესების და ადამიანის პრობლემების მოგვარების მიზნით. მოდი ახლა მოყვეთ იმას, ხო, გამომჩავიყავი რესურს ცენტრის უფროსი და დღეს არის 15 სექტემბერი, დღეს დაიწყო სკოლებში თმათალია დისტანციურად, მაგრამ სწავლა დაიწყო საქართველოში და მინდა ყველა ახალგაზრდას, ყველა სკოლის მასწავლებელს, მოსწავლეს, მშობელს მიულოცოთ დღევანდელი დღე და წარმატებული და ნაყოფიერი წელიწადი მინდა უსურვო. ანუ ძალიან მრავალფრივი გამოცდილება მაქვს და თითქმის სფერო არ არის, რომ ქალაქის საჭიროებები არ ვიცოდე. მოდი ახლა მოკლედ ვიტყვი, რა სპირდები ჩვენ, ჩვენი პროგრამა რას მოიცავს. მთავარი ქვაკუთხედი და ეს არ არის მერის გადასაწყვეტი საკითხი, მაგრამ ჩემთვის არის გარკვეულწილად წყალგამყოფი ადამიანების შეცნება საკუთარ ქალაქთან, ანუ საკუთარი ქალაქის გულშემატკივრობისა გადის ერთ კონკრეტულ საკითხზე. უნდა იყოს თუ არა პარლამენტი ქუთაისში. პარლამენტი ქუთაისში იყო, არსებობდა და იმუშავა 4 წელიწადი, მაგრამ ქართულმა ოცნებამ გაუკეთა უდიდესი ბოროტება ქუთაის პარლამენტის უკან გადატანით. ჩვენ შეგვიძლია ბევრი სკეპტიკოსის აზრიც მოვისმინოთ, რომ რა გააკეთა, რა მივიღეთ სარგებელი პარლამენტისგან. მაგრამ ვერაფერს ვერ მიიღებს სარგებელს, თუ არ იქნენი თარმიმდევრული პოლიტიკის გატარებაში. ერთი ხელისუფლება მოვიდა გააკეთა ასე, მეორე ხელისუფლება გააკეთა უკუღმა. მეორე დღიდანვე დაიწყო ქართულმა ოცნებამ გამარჯვებიდან მეორე დღიდანვე საუბარი იმაზე, რომ პარლამენტი ქუთაისში არ უნდა იყოს, ის უნდა დაბრუნდეს თბილისში. ის ინვესტიციები, რომელიც გამზადებული იყო პარლამენტის გადმოტანის შემდეგ უკვე კერძო ინვესტიციების სახით, ყველა ესენი გაჩერდა, იმიტომ რომ დამეთანხმებით ბიზნესი და ფულიანი ადამიანი არ ყრის არაფერს ჰაერზე და იმას თუ არ ექნა კარგად გასული. თქვენ მე რომ შემთხვევაში მოსაკითხს ამწოს, თუ უბრალოდ თქვენ საპარლამენტო გუნდსან ეს ფიცი, რომ ლუგარიეს პინიგი გვამიტომ რომ ადგილობრივ დონეზე ალბათ სურვილი შეთანხმებას ქონოდა, მაგრამ რა თქმა უნდა, არა, მე ვამბობ უბრალოდ შემეცნების საკითხზე, ჩემთვის არის ეს წალგამყოფი, მაგრამ ჩვენ გავაკეთებთ იმას, რომ ქუთაისელების ასე ვთქვათ მობილიზება გახდეს და ჩვენი საპარლამენტო გუნდის მობილიზება და ყველა დარწმუნებული ვარ ოპოზიციური პარტიების განწყობა იქნება იმის სასარგებლოდ, რომ ქუთაისში ისევ დაბრუნდეს პარლამენტი. რაც შეეხება იმას უკვე ადგილობრივ დონეზე, ერთ-ერთი კიდევ საპარლამენტო ინიციატივა, რაზეც დაგვჭირდება სხვა ოპოზიციური პარტიების გვერდში დგომაც, ეს არის, რომ განისაზღვროს სტატუსი ქალაქ ქუთაისის შესახებ. კარგი, გავიგეთ საპარლამენტო სტატუსი წაგვართვეს, მაგრამ ჩვენ გვჭირდება ანუ საბიუჯეტო სახსრების მაქსიმალური მობილიზება იმისათვის, რომ გავაკეთოთ სხვადასხვა პროექტები, ხო? მაგალითად, თბილისის ბიუჯეტი გაცილებით დიდია ერთ სულ მოსახლეზე გადაანგარიშებით, ვიდრე ქუთაისის ბიუჯეტი. თბილისს გააჩნია კანონი თვითმარტო, ანუ ქალაქ თბილისის შესახებ, რაც აძლევს საშუალებას, რომ მისი შემოსავლების ადგილზე გადასახადის გადამხდელების დიდი ბიუჯეტის დიდი ნაწილი დარჩეს ისევ თბილისში. ასევე გვინდა, რომ ქუთაისი არ იყოს შემხედვარე იმ ტრანსფერებისა, რომელიც ახლა მოდის თბილისიდან და ვიღაც ფინანსთა სამინისტროს რომელიღაცა ჩინოვნიკის დონეზე არ წყდებოდეს, რომელი ტრანსფერი გამოუყოს, რომელი არა. მეორე საკითხი, რა შეხარჯავენ ამ ტრანსფერებს და ხედავთ როგორია გადათხრილი ისევ ქუჩები და რა მდგომარეობაა დღეს დაიწყო, ერთი წელია გასული ზუსტად, 15 სექტემბერს შარშან დაიწყო აღმაშენებლის გამზირის რეაბილიტაცია. ჯერ ერთი რომ იმას არაფერი არ ჭირდა სასწრაფოს რეაბილიტაციას. ბევრი ადამიანმა ასე გზები რაც ქალაქში. მაგრამ მეორეა, რომ ერთი წლის თავზე ვერ გააკეთეს, ვერ დაასრულეს პროექტი, რომელიც უნდა დასრულებულიყო 15 აპრილს, ასევე თვითონ მდგომარეობა წერეთლის ქუჩაზე და თქვენ ნახეთ ყველამ ერთი კვირის წინ, როდესაც მოწვიმა ქუთაისში, რა მდგომარეობა იყო ტიტანიკივით ჩავარდნილი მანქანები და ავტომობილები დიდ ორმოებში. ანუ ეს თემა, რასაც საბიუჯეტო თანხების მობილიზებას ქვია, ეს გვინდა რომ იყოს კანონის დონეზე გადაწყვეტილი. შემდეგ
თავარი პრობლემა ქუთაისელების არის დასაქმება. დასაქმების საკითხის გადასაწყვეტად ეს ისეთი თემა, რაც უკავშირდება ბიზნეს საქმიანობას, ანუ ბიზნესის გამოცოცხლებას ქალაქში. ჩვენ გვინდა რომ შევთავაზოთ როგორც ადგილობრივი ისე უცხოელი ინვესტიციების მოზიდვის მიზნით გავაკეთოთ ინდუსტრიული ჰაბი, რომელიც იქნება ტერიტორია მოწესრიგებული, გზამიყვანილი, წყალმიყვანილი და გარკვეული საბიუჯეტო შეღავათებით აღჭურვილი იმისათვის, რომ დაინტერესდეს უცხოელი ინვესტიცია და არა მარტო დაინტერესდეს შორიდან, გავაკეთოთ ამის პოპულარიზაცია, დაველაპარაკოთ ბიზნესებს, კონკრეტულ ბიზნესებს იმისათვის, რომ მოვიზიდოთ ეს ადამიანები ქუთაისში თავიანთი წარმოების გასახსნელად. ჩვენ ქუთაისელი დასაქმების მსურველი, ქუთაისელი ადამიანი არ უნდა იყოს საზოგადოებრივი გაქცევის მოსურნე, არამედ ჩვენ უნდა ვიყოთ იმის მოსურნე, რომ ის ფირმები, სადაც ჩვენი ქართველები მუშაობენ, გადმოვიტანოთ აქეთ და მოვარგოთ მათ საჭიროებებს. იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგი საფეიქრო მრეწველობა ჰქონდა და ტრადიციული ქუთაისში ხის დამამუშავებელი და ასე შემდეგ სხვა და სუბუქი მრეწველობა და სხვა დარგები, რომელთა სპეციალისტებიც ყავს და რომელიც გარბიან ქალაქიდან. რამოდენიმე დღის წინ ჩემთან იყო მოსული მცირე სასტუმრო მაქვს, სადაც 2 წლის წინანდელი ტურისტი, რომელიც ხელახლა ჩამოვიდა და მელაპარაკებოდა იმ იდეაზე, რაც მას გააჩნია საკუთარ ქვეყანაში, პოლონეთში, გამართული წარმოების ფილიალის გასახსნელად ქუთაისში. ეს მე არ უნდა მელაპარაკებოდეს და ჩვენ ფიქრობთ და ასეთი გეგმა გვაქვს და პროექტები, რომ ეს ყველა საინვესტიციო თემა უნდა იდოს ადგილობრივ თვითმართველობაში, ეკონომიკურ სამსახურში, რომელიც ყველა ბიზნეს გაუწევს კონსულტაციას, სად შეიძლება, სად რა პოტენციალი აქვს ქუთაის, რა ტერიტორიაზე შეიძლება ამის გაკეთება, რა არის მისი, ასე ვთქვათ, რა მუშახელი შეიძლება შევთავაზოთ მას, რა მიმართულებები შეიძლება ამის გაკეთება და ასე ვთქვათ მარკეტინგული კვლევა იმის გასაკეთებელი, რაც უცხოელმა უნდა გააკეთოს, ჩვენ უკვე შეთავაზებული გვექნება. გვინდა გავაკეთოთ IT ქალაქი, რომელიც თანამედროვე ტექნოლოგიებზე აგებული საშუალებას მიჩვენებს ჩვენ ქართველებს, რომ გლობალურ მსოფლიო ეკონომიკაში ჩაერთონ თავიანთი ცოდნით და გამოცდილებით, იმ მიმართულებით, რასაც IT ტექნოლოგიები ქვია. გვინდა გავაკეთოთ მაგალითად Drive Museum Media, გრანდიოზული ტურისტული სივრცე, რომელიც საშუალებას მოგცემს ქუთაისში დავაყოლოთ მეტი ხნით ჩამოსული ტურისტი. ეხლა ქუთაისის ტურიზმი არის ასეთ მდგომარეობაში, რომ მაგალითად ჩამოვა ტურისტი, ნახავს ბაგრატს, გელათს, ათაფლიას და მე ვფიქრობ სხვადასხვა მიმართულებით გადანაწილებას, თბილისი, მესტია და ასე შემდეგ. ჩვენ გვინდა შევქმნათ სხვადასხვა და ადგილები, ტურისტული დანიშნულების ადგილები, რომელიც მისცემს ტურიც მეტი ხნით ქუთაისში დაყოლნების შესაძლებლობას. ამას მოყვება ისევე იგივე სასტუმროს, რესტორნის, გიდის და ასე შემდეგ სხვადასხვა თამდევი სფეროების განვითარება. ასევე ეკოლოგია ახსენა ქალბატონმა და მინდა გამოვეხმაო რომ ამ თემას, რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაშია თითქმის განადგურების პირას ასე თუ გაგრძელდა მუხნარის ტყეპარკი. ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტი არის რომ გადავარჩინოთ მუხნარის ტყეპარკი და გავაკეთოთ იქ სარეკრეაციო ზონა, ასევე გავაკეთოთ სარეკრეაციო ზონა ეგრეთ წოდებულ კორპის ტყეში, სადაც გავაკეთებთ ასევე დამაკავშირებელ საფეხმავლო ბილიკს კორპის ტყიდან სათაბლის მიმართულებით. ესეც ერთგვარი ტურისტული სივრცე იქნება და როგორც ქუთაისელებისათვის შაბათკვირას და ბავშვებთან ერთად განტვირთვის სივრცე, ასევე უცხოელი ტურისტებისათვის. ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა, რაც ქუთაისს აწუხებს, ეს არის საპარკინგო ადგილი ქალაქის ცენტრში, სადაც რამდენიც არ უნდა ეძებოთ, შეიძლება შეიძლება მაგარი ავტომობილი ვერ დააყენოთ. ერთ-ერთი ჩვენი პროგრამა ითვალისწინებს ცენტრალური ბაღის ქვეშ დახურული საპარკინგო სივრცის მოწყობას, რომელიც განკუთვნილი იქნება 500 ავტომობილზე და სერიოზულად განტვირთავს ქალაქის ცენტრში პარკირების პრობლემას. ასევე გვინდა სოციალურ კუთხე შევეხოთ. მაგალითად, კრიტიკულად მცირია ადგილობრივი თვითმართველობის დაქვემდებარებაში ყოფი ბაღების, მუსიკალური სკოლების და სპორტული სკოლების პედაგოგთა და შრომის ანაზღაურების
მოგზაურება. დაახლოებით, რავი, როგორ გითხრათ, 300-400 ლარის ფარგლებშია სხვადასხვა პოზიციებიდან გამომდინარე და მე ვიყავი ადგილობრივი კულტურული დაწესებულება ტაიპის ხელმძღვანელი, როდესაც ჩემ დროს მუშაობდა 7 ადამიანი ადმინისტრაციაში, ეხა იქ მუშაობს 78 ადამიანი. და ადგილობრივმა ხელისუფლებამ გამოძებნა საშუალება იმისათვის, რომ დაესაქმებინა სხვადასხვა, რა ვიცი, ნაცნობობით, მეგობრობით, კოორდინატორობით, პარტიული თუ რა ვიცი, ნათესაური კავშირებით 60-ში ვერ ვიტყვით გააზრდილია. არა, მე გეუბნებით კონკრეტულად, თორე ამის განზოგადება შეგვიძლია ძალიან ბევრად იყოს. ჩვენ გქონდა წინა წელს ამის კვლევა სწორედ იურიდიულ პირებზე და ტენდენცია არის მზარდი ამას სხვადასხვა. კი ბატონო, და მოძებნა საშუალება იმისათვის, რომ ადმინისტრაციაში გაეზარდა დასაქმებულთა რაოდენობა, რომელსაც საქმე არ, ამდენი საქმე არ არსებობს, რომ ადმინისტრაციას ამდენი ტვირთი აწვეს, მაგრამ კონკრეტული ადამიანებისთვის, მასწავლებლებისთვის, პედაგოგებისთვის არ გამოინახა ამის გაზრდის საშუალება. ჩვენ პირდებით, რომ პირველივე წელს მათი ხელფასები გაორმაგდება, ასევე ექნებათ მათ შესაძლებლობა მიიღონ სოციალური, ანუ ჯანმრთელობის დაზღვევისა და სხვა სოციალური პაკეტები და ღირსეული გახდეს მათი ანაზღაურება იგივე ჩვენი ქუთაისის მომავალი თაობის აღზრდის მიზნით. ასევე მინდა, რომ ორიოდეს ეტყვით თქვა იმ ადამიანებთან დაკავშირებით, რომელსაც არ აქვს ადაპტირებული გარემო, ანუ მზრუნველობას განსაკუთრებული მზრუნველობის განსაკუთრებული მზრუნველობის საჭიროების მქონე ადამიანებისათვის, და გვინდა გავაკეთოთ სარეაბილიტაციო ცენტრი, რომელიც იქნება აღჭურვილი როგორც აუზით, ასევე სხვა ტრენაჟორებით, სამედიცინო მოწყობილობებით, რაც საშუალებას მისცემს ადამიანებს გამოვიდნენ სახლიდან და იგივე ეთლით მოსარგებლეს, მაგალითად გაიკეთოს რაღაცა წყლის პროცედურები და ასე შემდეგ, რაც მას ჭირდება თავისი ჯანმრთელობის პრობლემების მოსაგვარებლად, რაც მისცემს მათ საშუალებას, რომ მეტად იყვნენ ჩართული საზოგადოებრივ ცხოვრებაში, რაც მაგალითად მისცემს საშუალებას, რომ საგზაო ინფრასტრუქტურა მოწყობილი იყოს ისე, რომ ეთლით მოსარგებლეს არ ჭირდებოდეს სხვისი დახმარებით გადაადგილება და იგივე პანდუსების და სხვა ინფრასტრუქტურის მოწყობით, რომელიც ასე საჭიროა მათთვის. რავი, და სხვა ყველა მიმართულებით ჩვენ გაგვაჩნია ეს პროექტები, არა სიტყვაზე, არამედ დაწერილი პროექტების სახით, რომელსაც სწორი ამ თემების გაგრძელება იქნება და ამიტომ შეგიძლიათ გაგრძელოთ, როგორც მინდა რომ ჩემი კითხვაც მოისმინოთ. ძალიან მასშტაბურია და თითქმის ახლა არა მარტო ჩემთვის საინტერესო თემებს, არამედ რაც მოქალაქეებმა გააჟღერეს, თითქმის ყველა სფეროს ფარავს თქვენი პასუხები, რაც თქვა. ხო, უბრალოდ რომ არა კანონი, როდესაც საუბრობთ რაღაც სტატუსის შესახებ, ხო? ძალიან მასშტაბურია ეს პროექტები და მის განხორციელება ძალიან დიდი სახსრები დაჭირდება, ბატონო ანდრო. როგორი და ერთ-ერთი კითხვა იყო ბიუჯეტის გაზრდასთან დაკავშირებით, ხო? აი, რამდენად საკმარისია დღევანდელი ბიუჯეტი ამისთვის და ნახავდან ალბათ ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ არ იქნება საკმარისი, რა არის თქვენი გეგმა? როგორ აპირებთ უკვე ქმედითი ნაბიჯების გადადგმას, თუნდაც 3 ოქტომბრიდან თუ თქვენ იქნებით მერი? ნახეთ, ჩვენ რაც ახლა პროექტები ჩამოთვალეთ, ვინმე რო გითხრათ, რომ ეს განხორციელდება ერთ თვეში ან ორ თვეში, ეს არის გეგმა 4 წლიანი, რომელიც ჩემი მერობის და ჩვენი გუნდის ადგილობრივ თვითმმართველობაში მოსვლის შემთხვევაში განხორციელდება. პირველი, რაც თქვი, ეს არის განსაკუთრებულად ცირი შესაძლებლობები ადგილობრივი ბიუჯეტისა. რაც ახლა ბიუჯეტი ქუთაისს გააჩნია დაახლოებით 80 მილიონი, აქედან 90 არის ადგილობრივი შემოსავალი, 90 არის ტრანსფერი. სწორედ ამას ვამბობ, რომ ჩვენ არ უნდა ვიყოთ დამოკიდებული ვიღაცის მხრიდან ტრანსფერების მოლოდინზე. და მეორეც, რაც ჩვენ ჩამოთვალეთ ახლა საჭიროებები, ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს უკვე მოლაპარაკებები სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან, დონორ ორგანიზაციებთან, რომლისთვისაც მაგალითად უკვე საინტერესოა ის თემა, რასაც ჰქვია დრაივ მუზეუმი მედია, რომელზედაც უკვე საინტერესოა ის, რასაც ვამბობთ ინდუსტრიული ხაბების მიმართულებით. მხოლოდ ეს კანონი ექნება თუ არა ოდესმე ქუთაის, ამაზე არ იქნება დამოკიდებულება გეგმების განხორციელება. და ჩვენი გეგმების უდიდესი ნაწილი არის იმაზე დამოკიდებული, როგორ მოვიზიდავ ჩვენ გარედან ინვესტიციებს. ქუთაისის მერი მე წარმომიდგენია და ასეც უნდა იყოს წესით და რიგით, არ არის ის ადამიანი, ვინც იქნება მაგალითად გზების ორმოული შეკეთებით დაკავებული. ანუ მისი პრიორიტეტი, ანუ მერის ძირითადი ამოცანა ეს არის. ეს არის დაუშვათ იმ
ინფრასტრუქტურის სამსახურის რო და ანუ როგორ ვამბობთ, ეს არის ისეთი რამე, რაც არის 2-2-4. რომ გზა უნდა იყოს მოწესრიგებული. იმიტომ რომ სხვა ის არავინ არ მოვა ქალაქში, არც ტურისტი და არც ინვესტორი და ასე შემდეგ. მაგრამ ქალაქის მერის თავი მოვალეობა არის იყოს თავისი ქალაქის ელჩი. ასე ვთქვათ, იმ მიმართულებით, რასაც ვამბობ, რასაც ქვია ინვესტიციების მოძიება, რასაც ქვია საინტერესო გარემოს შექმნა ჩვენი მოქალაქეებისათვის და იმ ადამიანებისთვის, ვისაც შეუძლია ფულადი სახსრების მოძიება და დღეს კატასტროფულად უკანა ქვეყანა პირდაპირ ინვესტიციების მიმართულებით. რატო? იმიტომ რომ ადამიანებს, ვის თავრობაში არიან მოკალათებული, უფრო ურჩევნიათ და იოლია ბიუჯეტის სახსრების, ასე ვთქვათ, სახსრებით გამოკვება და იყოს თავიდან თავი და ისეულ მილიონები, ვიდრე წავიდნენ, გავიდნენ და მეტი ინვესტიცია მოიზიდონ ქალაქისთვის. ერთ რაღაცას ვეთქვი, პოლონეთში როდესაც ვიყავი, აი გამალებული ტურისტული სეზონია, ხო, ივლისი, აგვისტო, ივნისი, ხო? მაგალითად, პოლონეთში რეკლამირდება, არის პოპულარული რამოდენიმე ტურისტული მიმართულება. ხორვატია, მაკედონია, ჩერნოგორია, რომელიც არის, აი მაგალითად ჩერნოგორია დაახლოებით საქართველოსნაირი კლიმატია, ოღონ ახლოსაა პოლონეთთან. ასევე რეკლამირდება მაგალითად საბერძნეთი, რომელიც არის ერთ-ერთი ძირძველი მიმართულება, ხო? და აწერია ესეთი ფასი: 1500 ზლოტად თავაზობს თავისი ავიაბილეთებით, სასტუმროთი, კვებით და ყველანაირი მომსახურებით ტურისტულ საგზურს. როდესაც საქართველოს, ანუ ქუთაისის ჩამოსასვლელი ბილეთი ღირს 1600 ლარი. აი მითხარით, რომელი ტურისტი ჩამოვა და ეხა ჩვენ მქონდა ძალიან კარგი ანუ ვიზი არის ბაზა ქუთაისში, რომელიც ცოტა ნუ ამუშავდა, მაგრამ იმ დატვირთვით ვერა რომელიც იყო და ბილეთი რომელიც ღირდა 20 ევრო, ეხლა ღირს 1600 ლარი. რატო? იმიტომ რომ საქართველოდან ნაკადი ევროპიდან ჩვენსკენ კი არა, საქართველოს ქუთაისიდან ევროპისკენ ნაკადი იმდენად დიდია, ნუ იცით რომ ბაზრი ფასს არეგულირებს ბაზარი, მოთხოვნა მიწოდება და იმდენად მეტი ადამიანია მსურველი აქედან წასვლის და იმდენად ანუ ყველანაირი ფასის გადახდით ამ მსურველი, დამეთანხმებით 1600 ლარი როდესაც ღირს ბილეთი და ალტერნატივა აქვს რომ 1500 ლოტი არის დაახლოებით 1300 ლარი, წავიდეს თავის ბილეთი და ასე შემდეგ. სხვა მიმართულებით ეს აქ არ ჩამოვა და მე ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ აი ყველაფერი ამის უზრუნველყოფა და გლობალურად ფიქრი და არა კონცენტრირება მარტო იმაზე, რომ მაგალითად ორმოა მოითხარა და უი გაიქცეს აქ ქალაქის მერიას გააკეთოს, ეს არის ავტომატური აქსიომა. ქალაქის მერის დანიშნულება არის, რომ თავისი ქალაქის ელჩი იყოს და რა ვიცი ეკონომიკის მინისტრიც, რა ვიცი ყველაფერი იმისათვის, რომ უკეთესი გავსი საჭიროებების ანუ პრობლემების აღმოფხვრის აუცილებლობას. ამასთან ეს ეს არის აქსიომა. თქვავართ ერთ-ერთი მსმენელი, სწორედ რომ ჩვენ მასშტაბურ პროექტებს ანუ საბერმერობის კანდიდატები ნამდვილად საუბრობს რამდენიმე საფეხურიან კიბეზე, რაც რეალურად დაზიანებულია წლების განმავლობაში. ან საჭიროების ძნეში დგას რეალურად ქალაქის მოსახლეობა. ნახეთ, მე ვამბობ, რომ ეს არის აქსიომა, რამდენიმე საფეხურიან კიბეს რო ვერ გააკეთებს ქალაქის ქალაქის მერი და მერია და თვითმმართველობა, იმან ახლა საერთოდ მეორეჯერ არ უნდა მიიღოს, რა ქვია, არჩევნებში მონაწილეობა და ამისათვის არსებობს ხალხის ჩაგროს კითხვა, მინდა მასაც და კვლავ დაგიბრუნდებით. ბატონო, ბატონ გიორგი, ჩვენი ორგანიზაცია მუდმივად ერთ-ერთი მთავარი თემა, რასაც ვაკეთებთ, არის სწორედ ის, რომ კონტროლის ფუნქციას ვითავსებთ და ვაკონტროლებთ საქმიანობას, როგორც აღმასრულებელი, ასევე საკანონმდებლო ორგანოს და ყოველწლიურად ვაქვეყნებთ საკრებულოს ანგარიშებს საქმიანობის შეფასებას. ანუ ყოველწლიურად ერთი და იგივე საწერა გვიწევს, რომ არის ძალიან შესუსტებული კონტროლის ფუნქცია, ანუ საკრებულოს წევრები იმ ვერკეტებსაც კი არ იყენებენ, რაც აქვთ მათ, რომ კონტროლი განახორციელონ, როგორც აღმასრულებელ ხელისუფლებაზე, ასევე მათ იურიდიულ პირებზე, ასევე ანუ ანგარიშვალდებულობის კითხვით არის ძალიან დაბალი მაჩვენებელი. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, იქნებით ვარ აქტიური საკრებულოს წევრი და რა არის გეგმა უფრო კონკრეტულად, რომ გვითხრათ თქვენ თუ იქნებით საკრებულოს წევრი, როგორი იქნება თქვენი პოლიტიკა, რომ მოქმედების პოლიტიკა? აუცილებელი არის კიდრო ურთიერთობა მოსახლეობასთან. მე ტყუილა არ მიხსენებია ჩემი იქ ცხოვრების პერიოდი. იქიდან გამომდინარე, რომ მე იქ რამოდენიმე წელი ვიცხოვრე, მე კარგად ვიცნობ არსებულ პრობლემებს. უდიდესი პრობლემა
ნიკიას მოაცხოვრებლებისათვის და განსაკუთრებით ბოლო ნიკიას ქუჩის ბოლო ნაწილისათვის იყო და კვლავ რჩება ნაგავსახურელის პრობლემა. ეს კარგად მესმის მე, რადგან მე თვითონ მიგემია ამ ყველაფრის სუნი და მიცხოვრია იმ ჰაერზე, როგორც ცხოვრობს დღეს ჩვენი ქალაქის მოსახლეობა. ამას ემატება ის, რომ ნიკიას ქუჩა თითქმის 3 კილომეტრი მეტი არის სიგრძით და ამ ქუჩის მაცხოვრებლებს ამ 3 კილომეტრის და კიდევ მეტის გავლა სჭირდებათ იმისთვის, რომ ახალგაზრდა ბავშვები წამოიყვანონ და გასართობ ცენტრამდე მოიყვანონ. არ არსებობს არც ერთი გასართობი ცენტრი მთელი ნიკიას ქუჩის ტერიტორიაზე. თითქმის არაფერი არ არსებობს ნიკიას ქუჩის მარცხენა მხარეს. დღეს არის მხოლოდ დაწყებული შენობები, რომლებიც მიტოვებულია, კონკრეტული ადამიანები ელოდებოდნენ იმ ბინებს, რომ უნდა აშენებულიყო და გადაცემულიყო სახელმწიფოს მიერ დაწყებული და დღეს არის ის დაკონსერვებული. შენახული კარგად. არ ვიცი, როდის აპირებენ ამის ამუშავებას, ის როდის იქ როდის შევამუშა და დაასრულებს იმ შენობას და მიიღებს ის კონკრეტული ადამიანების საცხოვრებელს, რომლებიც წლებია ელოდებიან ამას. ნიკიასა და პასილოკის უბნებს შორის არის ნამდვილად აუთვისებელი ტერიტორია, ჯერ კიდე უპატრონოდ მიტოვებული, სადაც ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეიძლება და თუნდაც ის გასართობი ცენტრები და ეს ყველაფერი შეიძლება იგაკეთეს და ჩვენ გუნდი მუშაობს ამ ყველაფერზე, რომ კონკრეტიზაცია გავაკეთოთ და მივიყვანოთ ეს ყველაფერი ბოლომდე და ბოლოს და ბოლოს დავიწყოთ და გავაკეთოთ და ადამიანებმა იქ იგრძნონ თავი ნორმალურ სიტუაციაში და რავიც ფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ერთიანი ძალებით ჩვენ გავაკეთოთ და ეს ყველაფერი არ უნდა იყოს გაწელილი დროში. ბატონო ანდრო მახსენა და ალბათ ყველა დამეთანხმებით, რომ ერთი წელი ნამდვილად არ ჭირდებოდა აღმშენებლის ქუჩის საფარის თუ მიწისქვეშა კომუნიკაციების და დასრულებას და გაკეთებას. და გვახსოვს, დღე-დღეს ემატებოდა კვირა-კვირას და გამოდენიმე თვეობითაც არც ერთი ბუშა არ გამოჩენილა აღმშენებლის ქუჩაზე, იყო გადათხრილი და ხალხი მტვერში ცხოვრობდა. ერთი წელია უკვე, ზუსტად ერთი წელი. ამიტომ ამბობ, რომ დროში გაწელილი არ უნდა იყოს და პროექტი, რომელიც აიღებს სტარტს, ის სასწრაფოდ უნდა იყოს მიყვანო. სასწრაფოდ რაც საჭიროა ამ პროექტის დასრულებისთვის, იმ ვადაში უნდა იყოს დასრულებული და არ უნდა ვიყოთ დამოკიდებული ვიღაც კონკრეტულ პირზე. გასაგებია. ბატონ გიორგი, თქვენ რამდენიმე ისეთ საკითხი ჩამოთვალეთ, რაც ნამდვილად არის ადგილობრივი თვითმმართველობის კომპეტენცია და ეს ყოველთვის დამოკიდებული არის ხოლმე რამდენად აქტიურობენ მაჟორიტარები, ანუ აქტიურობას ალბათ ნამდვილად პირდებით ხოლმე მოსახლეობას. რა თქმა უნდა, პირდები ეს პრობლემები. მე ჩემითაც ბევრი მაქვს ნანახი და წარმოდგენილი და ხალხისგანაც ბევრი მაქვს მოსმენილი. გასაგებია. დიდი მადლობა. ორივე ჩემი გადაცემის სტუმარს მოგცემთ რამდენიმე წუთს შეფასებისათვის. რატომ უნდა გააკეთოთ ნარჩევანი სხვა კანდიდატებთან შედარებით, ვთქვენთან თქვენზე და რას მოუწოდებთ ამომრჩევლებს და იგივე კითხვა მექნება თქვენთანაც, რატომ უნდა გააკეთონ კონკრეტულად თქვენზე არჩევანი და რას პირდებით მოსახლეობის შეჯამების სახით ხელმძღვანელი. დიდი მადლობა. მე ჩვენ ვისაუბრეთ ახლა სწორედ იმ გეგმებზე, რომელიც გაგვაჩნია ჩვენ სტრატეგია აღმშენებას მესამე ძალას. ასევე მოგიყევით იმასთან დაკავშირებით, რა პრაქტიკული გამოცდილება მაქვს იმ პროექტების განხორციელების, რომელიც განხორციელებია ქუთაისში და მე ვფიქრობ, რომ ამ ჩვენი წარსულის და მომავალი გეგმების სინთეზის შედეგად ჩვენ გვექნება შესაძლებლობა და ჩვენ გვაქვს ძალა შევწევს იმისათვის, რომ ქალაქ ქუთაისის და მოსახლეობის პრობლემები მოვაგვაროთ, რაც შეიძლება მალე და უკეთესად. ჩვენ უნდა მივიღოთ რამოდენიმე წელი ჩი ქალაქი, რომელიც იქნება დასავლეთ საქართველოს ასე ვთქვათ ცენტრი, ანუ ინტეგრაციის ცენტრი, რომელიც მიზიდულობის ცენტრი, რომელიც მოიზიდავს არამხოლოდ ადგილობრივ ინვესტიციებს, არამედ უცხოურ ინვესტიციებს. აქ
ჩამოსული ადამიანი უნდა ხედავდეს არამხოლოდ წარსულის დიდებულ ძეგლებს, მაგალითად ბაგრატის, გელათის და სხვა ჩვენი ისტორიული ძეგლების სახით, არამედ აქ უნდა ხედავდეს მომღიმარ ბედნიერ ადამიანებს ქუჩებში, რომელიც დამერწმუნებით რომ უფრო და უფრო იშვიათი სანახავია და ჩვენ პირდებით მოსახლეობას რომ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის რომ ღიმილი და სიცოცხლე დავაბრუნოთ ქალაქში. ეს არის ჩვენი ამოცანა და მისია და დამერწმუნეთ ხალხო იმისათვის რომ ჩვენ ეს მისია გავაკეთოთ, ჩვენ გვჭირდება თქვენი მხარდაჭერა. ჩვენ მოვალთ თითოეულ თქვენთაგანთან და ჩვენ წმენასთან ერთად რომ ჩვენ შეგვიძლია ამ იდეების განხორციელება, ასევე გადმოგცემთ განმარჯვების თავარი არას ავტოკალამს და მოგიწოდებთ აიღეთ კალამი, შეცვალეთ მარტივად და დამერწმუნეთ ჩვენ ამას. შევძლებთ რომ ერთად თქვენთან ერთად ჩვენს თანაქალაქელებთან ერთად შევცვალოთ და გავარღვიოთ ის მოჯადოებული წრე, რომელიც ასე დიდი ხანია აწვალებს ჩვენ ქვეყანას და გავარღვიოთ ეს წრე ჩვენი შვილების უკეთესი მომავლის უზრუნველსაყოფად. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო გიორგი, რატომ უნდა დაგიჭირონ მხარი მოსახლეობა? მას მოუწოდებთ მას? მე მოუწოდებ იმას, რომ რასაც დაიწყებ აუცილებლად ბოლომდე მივიყვან. ეს მე მიცნობს, ალბათ ყველა ადამიანი თანხმდება იმაზე, რომ თუ რამე დამიწყე ცხოვრებაში, აუცილებლად ყველაფერი მიმიყვანია ბოლომდე. და შუაგზაში არ მიმიტოვებია, რისთვისაც დღესაც მზად ვარ, ჩემს ამომრჩეველს შევპირდე, რომ ბოლომდე მივიყვან იმ პირობას შევასრულებ, რასაც დავდებ მარცინაში. ძალიან დიდი მადლობა. ორივე კანდიდატს წარმატებებს გისურვებთ. პირველ რიგში მშვიდობით გაგვეტარებინოს წინასაარჩევნო პერიოდი და არჩევნების დღე და მინდა წარმატებები გისურვოთ კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით გადაცემაში. დიდი მადლობა თქვენ და მადლობა ამ შესაძლებლობისათვის. მადლობა. ამ სმენელს შევახსენებ, რომ თქვენ უსმენთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რადიო გადაცემას ძველი ქალაქის ეთერში გამჭვირვალე პოლიტიკას. მე გემშვიდობებით შემდეგ გადაცემამდე, რომელიც კვლავ დაეთმობა არჩევნების საკითხს და კვლავ ეყოლება სხვა პარტიის მერობის კანდიდატი ეთერში. დიდი მადლობა, რომ გვისმენთ. ნახვამდის. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს გამჭვირვალე პოლიტიკა. რადიო ძველი ქალაქის ეთერში უსმინეთ გამჭვირვალე პოლიტიკას. ინფორმირებული მოქალაქეები აკონტროლებენ თავრობას.